25 დღეშოვის სტიქიიდან უკვე რამდენიმე დღეა სტატისტიკა უცვლელია და უწყვეტი სამძებრო სამუშაოების შედეგად ნაპოვნია 31 ცხედარი. Ორი არასრულწლოვანი სპოვნა კი ჯერჯერობით ისე ვერ ხერხდება. Პერიმეტრი სამაშველო სამსახურმა უკვე რამდენჯერმე გააფართოვა და ამჯერად სამძებრო არეალი რამდენიმე ათეულ კილომეტრს აერთიანებს. Პარალელურად ქუთაისის ექსპერტიზის ბიუროში იმ ცხედრების იდენტიფიცირება მიმდინარეობს, რომლებიც სტიქიური უბედურების ზონიდან გასულ დღეებში ამოიყვანეს. Am drept să te zgomare oba uțulele iaris, naponia 131 gardațului schedari, ori gardațului zemin din Eus de NM Culeva, o să am să vreau să am și o să am și o să vreau să ori Adamianis s-a zibrit. Samușeva bi activul režim și din Eus Srogorț, stichi zona și ASV, din Eus Ciancea și Sadam, din Eus Ionis Calabetoș.